გადაცემის შემდეგი რუბრიკა გახლავთ შემოხაზე და ხელი კი არა რატო თავი არ გამიხმა. Рубрики стумария Батумис мажоритари депутати Батони Мурман Думбадзе. Кхтхаут. А თქვენ წინ არჩევნებზე ამბობდით რომ ვინც ხუთიან შემოხაზავს? Адастуреп. Адастуреп. Კი. ან ხელი გაუხმებაო, ან უარესი დაემართებოდა. ეს უარესია. ვინც მარჯვენა ხელით მოხაზავდა, ასე მოვა, ვინც მარცხენა ხელით. კი, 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 კი. უარესი რა არის? ეხლა თქვენი ხელი მშვენიერია. ჩემი ხელი? თქვენ რა იცით, ვერა შემოხაზე. აი მე ხომ ვადასტურებ, რომ გამოვიდა ეს წევლა. აჰა. ანუ მეწევლა მიშველა. გიშველა. ამ შემთხვევაში ესე იგი, მე რო ეს არ მეთქვა, მაშინ შეიძლება შეცდომას დავშვიდი და გადარჩით. ესე იგი, ეხლა რა ხდება? შემიძლია ვთქვა, რომ თქვენ რომ წყევლიდის ძუძუები მლოცავდა. კი, კი. კი. აი მაგალითად, პარლამენტში რო შევდივარ, ჩვენიანებს კარგებს ესალმები. დიახ, ჩამორთვეული. დიახ. ეს ნაციონალები რომ მოდიან, ჩვენი ოპონენტები ხო, ხელებს ასე უკან მალავენ. გამხმარიათ. გამხმარიათ ხელები. გამხმარიათ ხელები. უბრალოდ რა დავინახო. აა, ფოტოშორის მე მინდა გირჩიოთ, რომ ახლა ამარჩევნებზე დიახ. ცოტა უფრო სამედიცინო ტერმინოლოგია რო იხმაროთ, ბატონო. აი თქვათ, რომ დაუშვათ, ვინც შემოხაზავს ხუთიანს, იმას დაემართება მაობლიტირებელი ენდარტერიტი. არა, ეხლა ეხლა სხვანაირად ვაკეთებ ამ საქმეს. აბა როგორ? ეხლა მორწმუნე კაცი ვარ და მამა უმირჩია, რომ წყევლა არ არის, არ არის სერიოზული საქმეო და ცოტა სხვანაირად. ეხლა ცოტა სხვანაირად მოძრავ ამუჩელს. აჰა. აი მაშინებდი, აი მარჯვენა ხელი სიმსივნე, მარცხენა ხელი ინფექცია, ახლა ცოტა სხვანაირად ვაშინებ. აი ვინც 50-ს არ შემოხაზავს. დიახ. ხო. უფასო მშობიარობა არ ექნება. დაიკარგება. აჰა. უფასო წიგნები დაიკარგება. უფასო ჯანდაცვის სისტემა დაიკარგება. უფასო ბავშვთა ბაღი დაიკარგება და ჩვენივრად გაჭრა უფრო უკეთესი. ანუ ახლა რა ხდება? ახლა ხდება. აი დაუშვათ. კი. მაგდავასაძე რო შემოხაზავს ავთანდილ მარგიანს ვერ იმშობიარებს, ამიტომ? ბატონო მურმან, შობიარობას შემოხაზვა კი არა. მე მგონი ცოტა სხვა რამე ჭირდება. მაგალითად მაგალითად ის რაც არ უნდა გახმეს არასდროს. რა ვიცი, ეს ყველაზე ძნელი გასახმობი მე მგონი. ხო. ესო. ხო, ახლა მე კიდე მე რაღაცები მქონდა თქვენთვის მომზადებული და რა ვიცი, თუ გამოიყენებთ, ნუ კარგი ეს მაობლიტირებელი ენდარტერიტი, ან არ მოგეწონათ, ან ძნელი დასამახსოვრებელია არა ექიმისთვის. კი. ჰიპეროსტოზული კრანიოორბიტალური მენინგიომა? ძნელია. არა. პარაპროქტიტი? არა. კარგი. მაშინ ესე ფრჩხილი ჩაგიბრუნდებათ? არაუშავს. კარგი. მე წელს კარგახნის შესვენების შემდეგ ვიყავი ბათუმში. დიახ, დიახ. ძალიან ბევრი რამ არის გაკეთებული. აჰა. მართლა ძალიან ბევრი რამ არის. როდის იყავით? ამ ზაფხულს. ამ ზაფხულს. კი. ხო. ანუ წინა ოქტომბრის მერე ბევრი რამე მოასწარით. ეს ჩვენ მთავრობის დროს. ქართული ოცნების. ხო, მანამდე არ ვიყავით. კი ბატონო. აი თქვენ რა მოგყვეთ? არც არაფერი გაკეთებული არ არის. აი მაგალითად რა ნახეთ? რო იყავით? ბათუმში? ხო. რა არის იცით? ბატონო მურმან, ისეთი სიძვირე იყო. ხო. რო ამბანის კოშკთან რომ მივედი, ფული უკვე გათავებული მქონდა. ხო, ამბანის კოშკი? ასე დავდექი და უყურებდი ამბანის კოშკს. ამბანის კოშკი მიშასტროს გაკეთებულია. მოგწონთ თქვენ ეს ამბანის კოშკი? ამბანის კოშკი კი მომწონს, მაგრამ ერთი ასოა აკლია და ავიწყდათ. 33-ამდე ვერ დათვალეს ასო, ასობგერ აკლია ერთი. რომელი ასობგერ აკლია? აკლია ბოლო აკლია. რომელია ბოლო ასო? ბოლო, მე მგონი რა. ია, კი. ასე მთავრდება. ე, ია, კი. კი. სტადიონი რო არა გაქვთ? სტადიონი. აი სტადიონი მართლა მიშამ დაანგრია. სტადიონი მიშამ დაანგრია და შენა იმ სტადიონის ადგილზე ალბანის კოშკი. აი იქ ზუსტად იმ ადგილზე იყო მე სტადიონი. რატო დაანგრია სტადიონი? ხო. ბავშვობაში თურმე ბათუმში ისვენებდა. დიახ. და ერთმა ბათუმელმა ბიჭმა აუღო პენალი. და ეს იზღება სტადიონი. იმის მერე აი ასე გაბრაზდა და მოსპო სტადიონი და ყველანაირი ფეგურთი ისე ალბანის კოშკი ძალიან მაგარია, მაგრამ ბათუმში რატო ასეთი სიძვირე?
ბათუმში სიძვირე მაგარი ქალაქია, კონკურენცია მაღალია და ბევრი ფულიანი ხალხია და სადაც ბევრი ფული ტრიალებს იქ სიძვირე. ჩვეულებრივი კონკურენციის ამბავია, ბიზნესის ამბავია. თქვენზე დადის ასეთი ჭორი. კიდია. რო აჭარაშიო? ჭორი? ჭორი დადის, ხო? არა, მე რაც დადასტურებული არ მაქვს. კი ბატონო. ამას როგორ ვიტყვი? ჭორი არის ასეთი, რომ აჭარაშიო თავის ნათესავები დაასაქმაო. კარგ თანამდებობებზე დანიშნა და კარგ ადგილებზე დანიშნა. ხო. მე არაფერს არ მეც გამიგია, ბევრი ნაცნობები დაასაქმე. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ტატიშვილები კი თავის დროზე ვიყავით დუმბაძეები. აჰა. მე თავადი მოვწამლეთ. აჰა. ხელი გაუხმეთ. აჰა. აჰა. და გავიქეცით და გავხდით ტატიშვილები. ერთსაიდუმლოს გეტყვი. ესე ტატიშვილები დუმბაძეები ერთი ხალხი ვართ, ხო? ხო. გეშინი. კარგად იქნება საქმე. დაგასაქმეთ. დამასაქმეთ. დაგასაქმეთ. ამის გარანტიას გაძლევთ. სტადიონს რო აშენებთ, იქ დირექტორად დამნიშნეთ. მაგრამ უფრო მაგარ ამის გეტყვი. კი. აი ბაბუაჩემს ნათქვამი აქვს, რომ ივანიშვილებიც დუმბაძეები, ივანიშვილები ერთი გვარი ყოფილა. ტატიშვილები, დუმბაძეები, ივანიშვილები. ერთ სასტავია. აგრავითი. ხო გეუბნებოდით, ჩემი დროც მოვამეთ. აი მოვიდა. არა, მაკალათიები ყოფილხარ სააკაშვილები. ჩვენ საერთოდ ზოგადად ტატიშვილები, დია. ისეთი აი კეთილი გვარი ვართ. ყველა გვართავ მეგობრობთ ვარდოსანიძეების გარდა. აჰა. ой, говорю, аксме занар. ара, ხო თქვენს გავთ, ხო რაღაცა ვარდოსანიძესთან. შინაგანად, კი. კი, კი, კი. იმიტომ რომ თქვენ ნათესავს აახია Range Rover. აი ამიტომ. არა, მარტო მაგით, არა. არა, კარგი. თქვენი ერთი ფოტო მაქვს მე? დიახ. რომ მოგიყვეთ ახლა რა ხდება, შეიძლება მოდი ჯერ ნახოთ. ერთი ფოტო. ერთობლივი ფოტო, სადაც თქვენც ხართ. აა, კი ბატონო. ხო, აი როგორც სად უნდა ნახო? აი მონიტორზე, ეკრანზე. ხო, კი ბატონო. აა. დაინახეთ ყველა? მოდი კიდე ერთხელ გავუშვათ, იმიტომ რომ ვერ მოასწრო აი ქალბატონმა მეორე რიგში. ესე იგი, ყველა ზის მაგიდასთან და რაღაც ბარის სკამზე. ხო. ზის ბურმან დუმბაძე. აა. მაგრამ აქეთ ვინ არის, მე ხედავ. აქეთ ჩვენი ნათესავი ბიძინა. აა. და დანარჩენი რაში მაინტერესებს ვინ არის? ვინც გინდა ის იყოს? ხო, საერთოდ მე მიყვარს ამას. ეს რა გულიზია? ეგ რა საინტერესოა ესა ფოტო? მე არ მაქვს, მე მისაჩუქრე. კი ბატონო. როგორც ნათესავი. კი ბატონო. ახლა მე რა მაინტერესებს? ბათუმელებს ახასიათებთ ეს უცნაურობა, რომ? დიახ. აი მისამართს რო კითხავ. დიახ. ყველა აი ესე ძველ დროს იხსენებს და ძველი სახელებით, ანუ აი სად არის დაუშვათ, გეტყვიან გორკზე ამაი. აა, ლენინის და ლერმონტოვის კუთხეშია. კუჩებს, ხო? კი, კი, მასია, კი. აი, მე ახლა თქვენ გამოგცით რამდენად იცით ბათუმის კუჩები. ახლა ბათუმის მაჟორიტარი ვარ ახლა. ხო. ახლა თუ გამოგცი, რა უნდა გამოცადო? აი, მოდი დავიწყოთ. ხო. ახლა რა ქვია გორკის კუჩა? ახალს დაასახელებთ და ძველი რა ძველ. არა, ძველს და ახალი მითხარით. გორკის კუჩას რა ქვია? ბატონთან გეტყვით ახლა. ბათუმში არის პატარა ქალაქია. ბათუმში უნდა დაემახსოვრო 5 პოლიტიკოსი კომუნისტის სახელი. ასე თიდან ზვისკენ და ლენინი, ენგელსი, მარქსი და კიროვი და კამო დამთავრდა. და მე აქეთ მის ვერტიკალურად, ასე ვთქვათ, მის გადამკვეთსაც და იმას. არის ჩიხები. ხა ჩიხები და დამთავრდა ეგ არის. ამიტომ ის საერთოდ ბათუმელებს აი გეთანხმები მაგაში რომ უყვართ აი ამ ძველის დასახელება. ახლა გორკის ქუჩას რა ქვია, არ იცი? გორკის ქუჩას როგორ არ ვიცი ახლა რა ქვია, კი ვიცი, მაგრამ მე რას ფიქრობ, იცი? გორკის ქუჩას რა ქვია? ვიცი. გორკის, კი ვიცი, როგორ. რა? წერალის სახელი ქვია. ა, სხვა მწერალის. სხვაზე. ზურაბ გურგილაძის, მაგრამ ბათუმი ვერ იმახსოვრებს ამ წერილებს. ბათუმი იმახსოვრებს უფრო იოლად. აი, წასული. ერას ქუჩა, გორგი? არა, ზურაბ გურგილაძისა. ზურაბ გურგილაძისა, ერაც აღარ არის. მაგრამ უფრო ჯობია, რომ ის ვარიანტი გავიმეოროთ რა. ესე იგი, წასული პოლიტიკოსების ქუჩები ხო იყო ბათუმში? დიახ. წასული პოლიტიკოსების გვარების ქუჩები გავაკეთოთ ბათუმში. აი. სააკაშვილი, მერაბიშვილი, უგულავა, ბოკერია,
ბაქრაძე, ბარამიძე, მაჭავარიანი დამთავრდა ეგა, აი ესე ბატონო, იოლად აიმახსოვრეს უფრო ბატონო. პოლიტიკოსებს უფრო იოლად იმახსოვრეს. სამოქალაქო სექტორში წასული პოლიტიკოსების ხუჩაც გავაკეთე. ახლა თუ გავზრდით ხალხს კი ახლა ხალხი პატარა მეტი ხუჩა არ ეყოფა. გასაგებია. გასაგებია. აი ეს ბარბიუსის ხუჩა იყო კიდე, სტადიონი იყო, როგორ არის, კი, სტადიონი და ახლა არის კამბანის კოშკი იქაც. ამბანის კოშკი არის. აი სტადიონი ამბანის კოშკი, კი. ბარბიუსის კოშკი. კი, კი. კი, ბარბიუსი მახსოვს. მოკლედ აი ჩვენ რაღაცნაირად ჩავატარეთ დღევანდელი დღეები და ბატონმა მურმანმა დავგეგმეთ ჩვენი მომავალი ცხოვრება უახლოესი 4 წელი, 5 წელი. კი ბატონო. კი ბატონო. ძალიან დაკავებული კაცი ბრძანდებით და დიდი მადლობა მინდა გითხრათ მომზადებისთვის. მადლობა. მურმან დუმბაძე.